od čeho potřebo, čemu kde voda zbebo, čemu švílebo, čemu kde voda zbebo, čemu švílebo, čemu švílebo. Ինչն ճանաչել է զուգդիցը და փոչի ისევ განცხადებების თემა საკითხხარების წალობენ მათ შორის სახალხო დამცველი არასამთავრობო ორგანიზაცია ყველა თაობა საქართველოსთვის ხელმძღვანელი გია სალოქაძე კი ბრალდებებს უარყოფს მისი განცხადებით მან არ იცოდა რომ ჩვენება სკოლის მოსწავლეები უნდა დასწრებოდნენ სალოქაძე ამბობს რომ ფილმს ყველა რეგიონში ჩაიდანს ჩვენი მიზანი ფოკუს ჯგუფი არ იყო ბავშვები ჩვენი მიზანი იყო საზოგადოებისთვის ამის წარდგენა არანაირი გათვლა იმაზე ჩვენს ორგანიზაციას გიასა ოთხიშვილის მამას რომ მე ფოჩი დამხვდებოდა დაუშვათ ბავშვები ზუდიჩი ხობში ან სხვაგან ამაზე ფიქრიც არ შემეძლო და არც იყო ეს ჩვენი მიზანი იქ თუ ბავშვები მოხვდნენ დარბაში ამის ორგანიზებას მე ვერ გავაკეთებდი მე ახალგაზრდებს კიდე ვიმართ ვინაიდან დარბაზის დიდი უმეტესობა ახალგაზრდები ხართ და ეს ყველაზე მეტად ვიხარია ვანახეთ სად არიან ეს ბავშვები დარბაზის გარეთ გადაღებული ბავშვებს მე არ ვედობი დიდი უმეტესობა ახალგაზრდები ხართ და ეს ყველაზე მეტად ვიხარია ეს ყველაზე მეტად ვიხარია სიუჟეტის ეთერში გასვლის შემდეგ რუსთავიორს კადრების დამონტაჟებასა და ფაქტების განყოლებაში ადანაშაულებდნენ ვანახეთ სად არიან ეს ბავშვები დარბაზის გარეთ გადაღებული ბავშვებს მე არ ვედობი შესაძლოა ეს იყო პროვოკაცია განათლების სამინისტროს მიერ ჩატარებული მოკვლევის შემდეგ კი დადგინდა რომ ფოჩის 11 სკოლის და პროფესიული სასწავლებლის დირექტორების პედაგოგების და მოსწავლეების ჩვენება იდენტურია რომ ისინი მართლაც ესწრებოდნენ სისასტიკით ახსავს დოკუმენტური ფილმის ჩვენებას და პოლიტპატიმრებთან შეხვედრას არასრულ სლოვნებს სისხლიანი ძალადობის სცენები და გვამების კადრები უჩვენებს შეგიძლია ვიხერა თუ გამოხედი? რატომ გახედი? უკაცრავად. უკაცრავად ახალგაზრდები. რატო გადიხარ ქალბატონი? მოდი აგერ ხარ? არ ვიცი მოტყუებით მოგუყანეთ რაღაც სტუდენტების შეკრება იქნებოდა რაღაც პროექტებთან დაკავშირებით, მაგრამ რომ მოვიდით სამწუხაროდ სხვა ფაქტი დაგვხვდა და ნაციონალების შესახებ რაღაც ფილმი არის მომზადებული თუ როგორ ხარ? უკაცრავად, რატო გამოხედით? შეგიძლია გითხრათ? პარლამენტის წევრი პარლამენტში. უკაცრავად, შეგიძლია გითხრა რატომ მიდიხართ? უკაცრავად, მაგრამ ქართის არასასიამოვნო. და რატო რასაცა დაკავშირები დაგიბარეს რომ მოდიოდი? კოლეგი აღებული იყო. არა, ფაქ გას უკრამდე. მინდა აღენას. რატომ მიდიხართ ქალბატონო, შეიძლება გითხრათ? ძიმე კადრები. რასაცა დაკავშირები დაგიბარეს რომ მოდიოდით? ძიმე კადრები. როგორ ხალბატონო, თუ შეიძლება ერთ ორი სიტყვა მოგვაწოდოთ? ძალიან გქონდა. ორგანიზაცია ყველა თაობა საქართველოსთვის თავმჯდომარე გია სალოქვაძე ამბობს, რომ მათ მედია საშუალებებით დაანონსეს, რომ ფილმის ჩვენება სხვადასხვა ქალაქში მოეწყობოდა და სწორედ ამის მეშვეობით შეიტყვეს იგი მოქალაქეებმა. იგი კატეგორიულად უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ფოთის მუნიციპალიტეტი მათ ორგანიზაციული საკითხების მოგვარებაში დაეხმარა. დინამიტ მოვიდა მოსახლეობა, არ იყო ავტომოტაფეები. იქნებ რომავრავი სხვა ხალხიც და შესაბამისად ხა ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ. ვანახეთ სად არიან ეს ბავშვები? მაინტერესებს რატომ მოგზადით? რა გიცხრა რა ხდება თეატრში? აიცი მე მეთქეს რა სპორტ კლუბის შეკრება და ამიტომ არის ეს სხვა. მე და რა შტაბებს მოახდა სპორტის ამ კადრებმა? აიცი აი ვერ გეცეს აი
თქვენ სკოლიდან წამოხვედი? კი. გამოგიშვა სკოლიდან? ეს აფრიალში. სკოლა გააჩინე? აი. კაცობა, შეგიძლია უთხრა რატომ მოხვედი თეატრში? დამაინტერესა, მაგრამ საინტერესო ვიდეო. რა გითხეს რა იქნებო? ჩემი აზრით ახალგაზრდებს უბრალოდ მოსწამთ. უბრალოდ მაინტერესებს რატომ მოხვდით? რა დაშვით? რავი, გითხეს არ ციცოდი, ასეთი კადრები იქნებოდა. და რა გითხეს რატომ მოხვდით? რა იქნება, რა დაფიქრდით? ფილმი იქნებაო და არ ვიცით. ვინ შეგატყობინათ? ნუ კოლეჯი. და გამოგიშვეს კოლეჯიდან? ანუ გაასწინეთ თუ კოლეჯის შემდეგ წამოხვედით სასწავლებლში? კოლეჯის შემდეგ წამოხვედით. ინფორმაცია ვინ მოგცათ? ინფორმაცია სკოლაში შემოვიდა. მოგესალმებით ჩემო მოთელებო, ჩემო დემოდას ბებო, ჩემო შვილებო. ჩემო დემოდას ბებო, ჩემო შვილებო. ჩვენ არ ვიცოდით ერთ დღეს პოლიტიკური რაღაც თუ იქნებოდა შეფარია. მათა ის როგორ ცოდნა და საერთოდ მოვიდოდი. რა გიხეს რა იქნება? ძირითადად საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს 9 წელი რაღაც საშინელება იყო, რაღაც საშინელება იყო, გავიგეთ რა საშინელება იყო, ხო? აი, იმაზე ლაპარაკონ თუ რა იქნება მომავალში და რისი იმედი უნდა იყოს. ინფორმაცია ვინ მოგცათ აქ რომ მოხვდით თქვენ? ვინ გამოგცათ ამის ინფორმაცია რომ მოსული ხარ? სკოლიდან ვართ მოსულები და მე ვერაფერს ვერ ვიცი. ასე უნდა გამოგიშვე სკოლიდან? ფოთის ხელისუფლება კი პასუხისმგებლობას იხსნის. მერიც და საკრებულოს თავმჯდომარეც ხელს საკუთარი ქალაქის მასწავლებლების ნიშნულებით. ჩვენ მიიღეთ თუ არა რეკომენდაცია და იყავით თუ არა იმ შეხვედრაზე, სადაც ქალაქის მერმა საკრებულოს თავმჯდომარემ თქვენ კონკრეტულად რესურს ცენტრის უფროს უთხარით, რომ გაეკეთებინათ მობილიზება სკოლის ხელმძღვანელობის დონეზე და ბავშვები წასულიყვნენ ამ ჩვენ. მე მგონი ეს კითხვა არის მისამართი მიმართულება პირადად იმპირონებასთან, ვინც ჩვენ ვიყავით იმპირონებასთან და შადასტურებს. მე არ გეტყვით იმას და ვერ გეტყვით იმას, რომ რაც არ იყო რეალურად. იყვნენ თუ არა ფილმის სანახავად მისული ფოთელი მოსწავლეები, ხო, თავისუფალი ზონის წევრები. ამ პროგრამის გადასამოწმებლად ჩვენ ფოთელ მოწაფეებს გავისაუბრეთ. კონცერტებით იქნება ვერ უთხრა ჩვენ. და ფილმ ბოშოვდეთ და ეს ძაფში ვიდეო ვიდეო კონახეს და ორიდანაც დაგდებს. იქი ყიდყოფებოდნენ მერვე კლასელები, მეცხრე კლასელები და ამათვის ჩემის აზრით მიუღებელია ასეთი სცენების შენება. ბავშვების ფსიქიკა დაარღვიეს ამ თურალ. აი ძაან ცოლი ფილმის ანახავად მოსწავლეთა მასიურ დასწრებაში არის თუ არა რესურს ცენტრის წვლილი. ამის გარკვევას დღეს კურსორი სამსახურის უფროსთან შეეცადა. გოჩა ქორქიას მტკიცებით არც ის და არც საჯარო სკოლების ადმინისტრაცია არ ფლობდნენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ფოთის თეატრში ძალადობის სამსახველი ფილმის ჩვენება გამართებოდა. კურსორის შეკითხვაზე დაავალა თუ არა მას სკოლების დირექციას თეატრში გამართულ ღონისძიებაზე დასასწრებად მოსწავლეების მობილიზება, გოჩა ქორქიამ არ უპასუხა. არანაირი ინფორმაცია სკოლებზე მიწოდებული არ იყო, რომ მოხდებოდა ფილმის ჩვენება. და თუ რომელიმე მოსწავლე სხვა ჩათვლიდა საჭირო დამამთავრებელი კლასის მოსწავლე რაღაც შეხვედრაზე წასვლას არასასკოლო დროს და არასასკოლო ტერიტორიაზე, ეს მას შეეძლო. თუმცა ჩვენ კატეგორიული წინააღმდეგი ვართ საერთოდ ძალადობის ან აგრესიის ამსახველი კადრების ჩვენებისა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეოროთ, რომ ასეთ ინფორმაციას რესურს ცენტრი და სკოლები არ ფლობდნენ, რა იქნებოდა იმ დღეს დარბაზში ჩვენ. ბული ინფორმაციით მოსწავლეების ფოთის თეატრში მიყვანა მერიის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის ზვიად შუბითიძის დავალება იყო. მედიაში ატეხილი აჟიოტაჟის შემდეგ დღეს მან ჩვენთან საუბარი არის სურვა. აღნიშნულ თემაზე კურსორის შეკითხვას ადგილობრივი ხელისუფლების არც ერთმა წარმომადგენელმა არ უპასუხა. მეცნიერებისა და განათლების სამინისტროში ირწმუნებიან, რომ აღნიშნული საკითხის მოკვლევა დაიწყეს. მიიჩნევთ, რომ
სახეზეა ბავშვთა უფლებების უხეში დარღვევა. ჩვენთვის პრინციპულად მიუღებელია სკოლის პოლიტიზაციის ნებისმიერი გამოვლინება. აქედან გამომდინარე ჩვენ ინტენსიურად ვიმუშავებთ იმის დასადგენად, თუ როგორ მოხვდნენ ბავშვები ფილმის ჩვენებაზე. თუ გამოიგვეთა, რომ ამ პროცესში რაიმე ფორმით უცხები წარმომადგენლები მონაწილეობდნენ, უმოკლეს დროში შესაბამისი ზომები იქნება მიღებული. Დღეს სოციალური ქსელის მეშვეობით მოქალაქეებმა პეტიციის ხელმოწერაც დაიწყეს, სადაც ისინი გმობენ მომხდარს და შესაბამის უწყებებს ადეკვატური რეაგირებისაკენ მოუწოდებენ. Ე ამ წუთას ვერ გეტყვით თქვენ რა კატეგორია მოსწავლეების ესწრებოდა, იმიტომ რომ მე თვითონ არ ვესწრებოდი ამ ღონისძიებას და ვერც იმას დავადასტურებ რა სახის კადრები იყო ნაჩვენები თქვენ თუ მეტყვით, კი მე პირადა და ვის შესახებ თუ დამდი კონკრეტულად კარგი. აი, აგერ ახლავეთ, აგერ შემიძლია გაჩვენოთ. აი წამების ეს არის ის კადრები, რომლებიც ზოგიერთი გამოძიებულია, ზოგიერთი საერთოდ არ არის გამოძიებული. და მაინტერესებს ამ კადრებთან დაკავშირებით, სულ რაღაც 14-15 წლის ბავშვები იყო მანდ მოსული. რომლებსაც უთხრეს, რომ არიან წიგნის პრეზენტაციაზე მოსული, ზოგიერთს უთხრეს, რომ არიან სპორტული შეჯიბრების მხრივ მოსულები. და აი გვაინტერესებს თქვენი აზრი, კადრებთან დაკავშირებით. ცენტრის მხრიდან კონკრეტული დავალება ამის თაობაზე, თუ რა სახის ჩვენება იქნებოდა ან კვანტო ციგნის პრეზენტაცია ექნებოდა იგი თუ რაღაც ფილმი ჩვენება ნამდვილად არ ყოფილა. პირადად ჩვენ სამსახურიდან ინტერნეტ ბავშვებს ვერ დაადასტურებენ. იმდენად რამდენადაც მე მართლა გითხრათ კონკრეტულად ფილმი ექნებოდა იქ ნაჩვენები თუ რაღაც თქვა ციგნის პრეზენტაცია ამ სამსახურში არ ყოფილა. და დავალება პირადად ჩემგან ვერ იქნებოდა და შესაბამისად სკოლის დირექტორებით ამ ღონისძიებას არც თუ ესწრებოდნენ, თუ მე მეტყვით მე მიმართავდა და შევკითხებ დირექტორებს. მე არ მიკითხავს. და თქვენი აზრით ეს არასრულწლებისაც უნდა ეჩვენებიათ? ფიქრობ რაში ნარს ატარებდა ეს გადაცემა ეს შეხება? აი ეს წამების ფაქტები, ეს ყველაფერი რაღაც, აი ეს კადრები რაც აქ არის აღნიშნული, აი ამასთან დაკავშირებით იყო ყველაფერი. და შემდეგ გამოსავლებს რაღაც გარკვეული მოსაზრებების გამოთქმამდე? არა, არაფერი, უბრალოდ ეს კადრები უჩვენეს და საერთოდ არც არავის არ შეუკითხია რა აზრის იყვნენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ძალადობის შესახებ? დიახ, დიახ. ფიქრობ რომ მოსავლეები მაინც ძირითადად გააჩნია რა ასაკის მოსწავლეები არიან თავეთი აზრის გამოხატვის საშუალებას თუ მისცემენ ეს სხვა, მაგრამ ვთქვათ რაღაც კონკრეტული მიმართულების მიცემა როდესაც ხდება პოლიტიკური მიმართულების სკოლა და თავად მოსწავლე აპოლიტიკური სკოლა, აპოლიტიკური ორგანიზაცია, მოსწავლეც ფიქრობ და თუ რაღაც გარკვეული შეხვედრები იქნება მიმართული პოლიტიკისაკენ, მე ვფიქრობ ეს მიზნად შეწონილი ზოგადად არის. თუ ასეთ შეხვედრა იყო დღეს, მე კიდე გიმეორებ ვაფიქრებ, რომ მე ამ შეხვედრაზე არ ყოფილვარ. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ყოველთვის მოსწავლეების შეკრების დროს ის საკითხები განვიხილოთ მათთან, რომელიც არის წმინდა სასწავლო მიმართულები, ან აღზრდობითი მიმართულები, ან რაღაც გარკვეული პროექტების ან პროგრამების პრეზენტაცია მოახდინოთ. უფრო დეტალურად შემეძლებოდა ამ საკითხზე ლაპარაკი, კონკრეტულად მე რომ ყოფილიყავი, ვთქვათ, და მე ამ წუთას თქვენ ხართ პირველები, ვინცაც შეხვდით, მე ამ წუთას არ მინახავს პიროვნება, ვინც იმ დარბაზში ესწრებოდა, რომ მისგან ამ მოსწავლისგან ამ მასალებისგან მოვისმინო გარკვეული აზრი, რა ხდებოდა იქ. ჩვენ გვაქვს ეს მასალები და შეგიძლია გადმოგვიგზავნოთ, შეგვიძლია. დიახ. დიახ. თვითონ მოსწავლეების. დიახ, მოსწავლეების აზრი ყველაფერი გვაქვს. მასალები გვაქვს. და ყველა, აი თქვა ეს ყველა სკოლის მოსწავლე იყო? კი. დიახ. თქვა შესაძლებელია ეს მოსწავლე თქვა ან მუსიკალური სკოლიდან, სპორტული სკოლიდან იყვნენ ან სხვა? არა, ხოთაშორის ყველა სკოლიდან იყო წამოსულები. რა თქმა უნდა, გაკვეთილების შემდეგ, როდესაც შეკითხვა დავსვით გაკვეთილების შემდეგ, მაგრამ როგორც ასეთი მოტყუებით არიან მისულები ბავშვები. ეს თემა აბსოლუტურად სხვა, იმიტომ რომ ბავშვმა როდესაც მიდის ნებისმიერ სახის ღონისძიებაზე, მან უნდა იცოდეს რა სახის ღონისძიებაზე მიდის და აქ ამ შემთხვევაში მიმართულება უნდა იქნას მიცემული რა სახის ღონისძიება, რადგან ეს ყველაფერი მე მგონი დღეს ჩატარდა გაკვეთილების შემდეგ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ შეუზღუდავდით მათ უფლებას რაღაცაზე დასწრების, იმიტომ რომ ეს საგაკვეთილო პროცესის მიღმა თუ არის, ჩვენ ვერ შეუზღუდავთ მის უფლებას, თქვა ბავშვებს დაესწროს ამას. მაგრამ ეს არის დავალებით შესრულებული. ეს წაიყვანა მასწავლებელმა და დირექტორმა. უთხრა რომ ამას უნდა დასწრებოდნენ მას. მაგას აგები მე ამის შესახებ პირდაპირ მინდა ვითხრა, თვითონ გავარკვე სკოლის ადმინისტრაციებთან, იმიტომ რომ მე ხომ და ვკითხო მათ ამის შესახებ. მე აი ნამდვილად მინდა ვითხრა, რომ პირველები ხართ, ვინც მე ამ ვისთანაც მე ამ თემაზე საუბრობ და მე აუცილებლად მათ ვკითხავ ამის შესახებ. ძალიან კარგი რომ ეს ინფორმაცია მომაწონდა. და იბავშვების აზრის მაინტერესებს ვიცოდე.
Horkia aru arqobs rom davaleba soret khalakis meriidan miigo da skolis direktorebsats man gadatsa. Magram ambobs rom aritsoda rato vibarebdan baushobs teatrshi. Davidis gasqnashi tseria khdeba. Kam khalakis meriidan dasamsakhorma mokmartat esa iqo. Ჩეულებრივი სამსახურის უფროსების შეკრება იყო ჩეულებრივი. ის მანკიერება, რაც შეიძლება იყოს, წასვლა შეიძლება ეხლაც არის მოძებნა, ეს უნდა იცოდეს, რომ მსგავსი საქართველოში არ დამდებოდა. ინტერესებს, გაქვთ თუ არა ინფორმაცია დღეს ფორთის თეატრში ჩატარებული ღონისძიების შესახებ? რა სახის ღონისძიება ჩატარდა, თუ შეგიძლია და თუ შეგიძლია? იყო შეხვედრა, იყო რა სპორტის მატერიალთან დაკავშირებით იყო შეხვედრა, ეს მქონდა მე ინფორმაცია. და ვინ მოგაწოდა თქვენ აღნიშნული ინფორმაცია? რესურს ცენტრა. ვალერიან გუნიას სახელობის თეატრში ყველაზე მეტი ბავშვი ფოთის მეხუთე სკოლიდან მივიდა. საიდან გახდით ინფორმირებული აღნიშნული ღონისძიების შესახებ? არი და დაგიტყვას მიწოს საიდან და მთელი კალაკი ლაპარაკობს და სკოლაში ლაპარაკობენ ბავშვები და წინას არ იწოდნენ ინფორმაცია. მოგზადებულები იმას და დასასრულად მოგაწოდა ინფორმაცია და ჩვენს ინფორმაცია ბავშვობამდე მივიტანეთ. ორგანიზებულად საყოველთაო წარმოქმნა ფინეთიდან ბავშვი ჩვენ გავაცანით ინფორმაცია და მიგებლებმა გააცნეს და ისეც სურვილი ქონდა მოვიდა ხოიცებაზე. რა თქმა უნდა არანაირად არ ეთანხმებოდა ძალდობს სამსახური ფაქტები ბავშვობა არ უნდა ნახოს. ფილმში დედა ვარ და ქენ გამომდინარე ვფიქრობ რომ ასეთი კადრები ხშირად არ მოხვედეს კარგად მოსად. რა მაინტერესებს, ხარ თუ არა ინფორმირებული დღეს ფოთის თეატრში ჩატარებული ღონისძიების შესახებ, სადაც იმყოფებოდნენ თქვენივე სკოლის მოსწავლეები? არა, ვიცი, ღონისძიებაზე გვქცეულა, მაგრამ ხვალ დღეს თეატრში დადება სპექტაკლი. აა, ხვალინდელ და ზეგინდელ დღეზე არ მაქვს საუბარი, დღევანდელ დღეზე მაქვს საუბარი და რა კომენტარს გააკეთებთ იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი სკოლის მოსწავლეები აცხადებენ სატელევიზიო ინტერვიუებში, რომ სკოლის დირექტორის და კლასის ხელმძღვანელების დავალებით მოხდა მათი თეატრში მისვლა. მე ვიღენერ კომენტარს ვაძავდი. და რა მაინტერესებს, ხარ თუ არა მზად იმასთან დაკავშირებით? ხარ თუ არა მზად იმასთან დაკავშირებით, რომ დააყენოთ იმ კლასის ხელმძღვანელების პასუხისმგებლობა, რომლებმაც იძულების წესით დაავალეს? და თუ როდის მოხდება თქვენს მიერ დაზუსტება აღნიშნული? მე ვფიქრობ, რომ ახლა ამ შესახებ კომენტარს არ ვაკეთებ. ვიდეო მასალები გვაქვს, სადაც ბავშვები ადასტურებენ, რომ დირექტორების და დამრიგებლების დავალებით იყვნენ მისულები აღნიშნულ შეხვედრაზე და გვაინტერესებს ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრი. ხო, არ ვიცი, ახლა ინფორმირებული ამ კუთხით ნამდვილად არ ვარ, იმიტომ რომ როგორც მომიწება, ეს არ იყო სათავო მომიწება და მეტომოდეს რა კულტურის სამსახური, რა ვიცი, რაშვაში. მაგრამ ამ მაგ პირდაპირ პასუხს ამ თემაზე რა ვიცი, ვერ მოგცი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზავდით. დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურეთ. კიდევ ერთხელ გოგის გიხდით, რომ ესეთი ძიმე გაგრები მანახეთ.